Hi there! გამარჯობა ყველას, დღეს გვაქვს ჩვენ ძალიან საინტერესო გაკვეთილი, რადგან დღეს ჩვენ ერთად გადავეშვებით ინგლისურის სლენგების სამყაროში. Are you excited? დღეს ჩვენ გავიგებთ, რა შეიძლება ნიშნავდეს low-key და high-key. რატომ შეიძლება იყოს შენი მეზობელი buzzkill და კიდევ რა ხდება, როდესაც nuts ხდება. ვიღაცა რომ nuts აკეთებს. ვიღაცა რომ go nuts შება. Okay, what else? ვისწავლით შმოც, bands და კიდევ ბევრ ეგეთ მსგავს სიტყვას. ძალიან ბევრიც არ იქნება, იმიტომ უნდა შემოვინახოთ ახლა შემდეგი ნაწილისთვის და ასე შემდეგ. ასე რომ მოიმარჯვე ნოუთი ჩანაწერების გასაკეთებლად და დავიწყოთ. Let's get started. 1 2 3. მე როგორც მასწავლებელი ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ინგლისურის შემსწავლელმა შენ გესმოდეს სლენგების მნიშვნელობა ენაში. იმედი მაქვს ეს ხმა კარგად ისმოდა წეღან, იმიტომ რომ მიკროფონი ახლოს არ მქონდა. აი მაგალითად, შენ ხომ ქართველი ხარ და არსებობს ფორმალური ქართული, სადაც ვჭერმეტყველობთ, ხოლო არსებობს არაფორმალური ქართული. აი, სადაც ვიყენებთ ძალიან ბევრ ჟარგონებს, ხომ ასეა. აი, სლენგი ზუსტად განეკუთვნება ენის არაფორმალურ მხარეს. და როდესაც შენი სურვილი არის გესმოდეს native speaker-ების საუბარი, თუნდაც სერიალებში, ფილმებში, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სლენგების ცოდნას. იმიტომ რომ აბა დაფიქრდი ახლა ჩვენ ქართველები როგორ საუბრობთ, ფორმალურად საუბრობთ ერთმანეთთან, მეგობრებთან და ასე შემდეგ და დიდი შემოიფარგლება ფილმები და სერიალები. ახლა ესეა. ამიტომ აკადემიურ ინგლისურთან ერთად ასევე არ უნდა გამოგრჩეს სლენგების სწავლა. ეს პატარა შესაძლებელი იმის თუ რატომ უნდა ვიცოდეთ სლენგები და მივაქციოთ დიდი მნიშვნელობა. პირველ დავიწყებ იმის ახსნით თუ რას ნიშნავს low-key და high-key და როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ ისინი. Low-key გამოიყენება ისეთი შინაარსის კონტექსტში, როდესაც რაღაც გვიყვარს, რაღაც მოგწონს, მაგრამ აი ამით აჟიოტაჟს არ ვტეხთ, ანუ ჩვენთვის გვიყვარს ჩუმად რა. I'm low-key obsessed with this new TV series on Netflix. ანუ low-key გამოიყენება, როდესაც რაიმე გიყვარს ან შეიყვარე, მაგრამ არ ახმის ამაღლებულად. აი თითქოს შენთვის არის რა. If I do a photo, then other people might ask, and I just want to be low-key. Low-key, I don't want to go to the party, but I'll go anyway. ანუ თითქოს რაღაცნაირად არ გამოვხატავ ამ ემოციას, ესე საჯაროდ სახალხოთ, მაგრამ ანუ არ მინდა წასვლა პარტიზე, წვეულებაზე, მაგრამ როგორც ვატყობ, მაინც მომწევს წასვლა და მაინც წავალ. ხოლო high-key არის სრულიად საპირისპირო, ანუ ამ შემთხვევაში ყველაფერი აშკარა მთელი ახტაცებით გამოვხატავ იმას თუ როგორ მიყვარს რაღაც. Okay, that is high-key sketch. ცხადია ჩემი ეს ემოცია. High-key, I can't wait for the concert next week. The movie was high-key amazing. ჯამად low-key მცირე ახტაცებით რაღაც, მაგრამ მაინც მომწონს, ესე აშკარა არ არის. High-key უფრო ძლიერი ემოცია, უფრო დასამახსოვრებელი, უფრო საჯარო ახტაცება. აი ამ ემოციების გამოსახატავად შემიძლია გამოვიყენო ეს ორი სლენგი. Okay, გადავდივართ შემდეგზე. შემდეგი სიტყვა არის bummer. თუ გინახავს, ოდესმე ეს სიტყვა გსმენია. ეს სიტყვა ნიშნავს აი იმედგაცრუებას, აი რაღაც იმედგამაცრუებელს. აი It's such a bummer that I lost my phone. ანუ ძალიან იმედგამაცრუებელია რომ ჩემი ტელეფონი დავკარგე. Oh, what a bummer. Okay, this one is my favorite. Nuts and go nuts. Nuts ცალკეულად რომ ავიღოთ, ხო, თხილს ნიშნავს, მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც სლენგი თხილი არ არის. ხო, რას ნიშნავს ახლა nuts როგორც სლენგი? თხილს არა, როგორც გითხარი, ეს ნიშნავს სიგიჟეს. Okay, როგორ შემიძლია გამოვიყენო? აი, შემიძლია ვთქვა, რომ this is nuts, ანუ ეს სიგიჟეა. Jungle's nuts. Go nuts. მისი ზმნა, მოქმედება, ანუ გადარება, ჭკვიდა შეშლა, გაგიჟება, ესე შემიძლია გამოვიყენო. ასევე nuts შემიძლია გამოვიყენო, რომ თქვა მაგალითად, რომ შენ გიჟდები, like I'm nuts for you, ესე შემიძლია ვთქვა. მოდი ახლა შევაჯამოთ ერთიანად მათი გამოყენება. Nuts როგორც სიგიჟე, ანუ არის სეცართავის სახელი, შესაბამისად შემიძლია ვთქვა, რომ რაღაც არის სიგიჟე, არ რაღაც იყო სიგიჟე, ანუ როგორც კარგი გაგებით, როგორც ცოტა დრამატული გაგებით. Are you nuts? Sometimes I just go nuts like now. Ghost არსული არის went, მაგალითად თუ მინდა ვთქვა, რომ ის გადაირია, ანუ she went nuts. Screw up. იცი თუ არა.
რაღაცას აი რაღაც ძალიან დებილობას რომ გააკეთებ ძალიან ცუდად რომ ცუდ შეცდომას რომ დაუშვებ აი შეცდომას რომ დაუშვებ რა მაგრამ თან ისეც რომ აი არ უნდა დაგეშვა და შეიძლება რომ მთელი სიტუაცია გააფუჭო შენი სიტუაცია ან რაღაც ხო ზოგადად აი მაგას ნიშნავს screw up რომელსაც ქართულად შეგვიძლია შეუსაბამოდ თარგმანი ჩაფლავება I mean my driving examination yes I screwed up several times but I got my driving license though so who cares okay მოკლედ screw up ნიშნავს ჩაფლავებას ნახოთ რამოდენიმე მაგალითი ეკრანზე Yeah, important for me to get up there and say I screwed up trying to protect you. You think you're the only one who screwed up? და შემდეგი სიტყვა არის kinda. ეს სიტყვა აუცილებლად უნდა იცოდე და უნდა იცოდე რა სიტუაციაში და როგორ შეგიძლია გამოიყენო. აი მაგალითად kind of ნიშნავს რაიმე ტიპის, რაიმე სახის, მე შემიძლია აი ამ სიტყვის გამოყენებით კითხო, როგორი მუსიკები მოგწონს, როგორი ფილმები მოგწონს, როგორი ბიჭები მოგწონს, როგორი გოგოები მოგწონს და ასე შემდეგ, like what kind of boys are you into, what kind of girls are you into or what kind of music do you listen, what kind of movies do you watch blah blah blah. ასევე თუ მე ვამბობ I'm kind of sad, I'm kind of excited, yeah, or I'm kind of bored. ანუ ვამბობ kind-ას და შემდეგ უკვე ეცერთავს სახას. ეს kind-ა და აი ესეთ სიტუაცია უკვე ქართულში გადმოდის როგორც აი რაღაცნაირად. რაღაცნაირად მოწყენილი ვარ. I'm kind of bored. აი რაღაცნაირად სახში მინდა ყოფნა. I kind of want to stay home. აი რაღაცნაირად ისეთ შეგრძნება მაქვს რომ დროში ვიწვით. Lighter green, no sense of personal space, kind of smells like chicken, looks like a potato. შემდეგი სიტყვა არის fancy. ინგლისურად ეს სიტყვა არის lame. იცოდი? თუ არ იცოდი, ახლა იცი. შეგიძლია გამოიყენო. როცა მოგინდება, სადაც მოგინდება. Guys, this is so lame. I know it's lame. მოკლედ lame არის რაღაც რაც არის რაღაც მოსაწყენი არ არის საინტერესო არ არის ესეცილო ანუ რაღაც low quality ანუ დაბალი ხარისხის რასაც ჩვენ სლენგში ქართულში ვეძახით bands მაგალითად ეგ ხუმრობა bands-ი იყო that joke was lame შემდეგი სიტყვა არის no big deal ანუ როდესაც რაიმეზე ჩვენ ვამბობთ it's not a big deal ანუ ეს შენთვის დიდ პრობლემას არ წარმოადგენს ანუ დიდად არაფერი არ არის რაღაც No big deal. So it's just not a big deal. ხო, შემდეგი სიტყვა არის have a knack for something. ეს ნიშნავს აი რაღაც მეხერხებოდეს. მინდა ინგლისურად ვთქვა რომ აი რაღაც მეხერხება, აი ეს ფრაზა არის იდეალური არჩევანი. You certainly have a knack for it. You have a knack for saving my life. Yes, I do seem to have a knack for it. მაქვს მომზადების ნიჭი, რაღაც მეხერხება. So I can say I have a knack for cooking. So, money. შეიძლება როგორ არის ინგლისურად როგორც სლენგი დოლარი. Dollars არა. It's buck. მაგალითად $1 მომეცი. Give me a buck. შეიძლება ესე გითხრან ამერიკაში და შენ თუ არ იცი რომ დოლარი არის buck. You'll get confused. დაიბნევი. Right, why not $5 and $10? აი ვინმე ჟმოტი თუ ყავს სანაცნობოში. ან საერთოდ სიტყვაში მოტი რომ გესმის, ვინ გახსენდება? ინგლისურად იცი როგორ არის ჟმოტი? ინგლისურად ჟმოტი არის cheapskate. Cheapskate. Oh, Betsy, I'm so sorry I was a cheapskate and you had to leave me. Something you wouldn't know anything about, you cheapskate. Okay, he is such a cheapskate that he cuts his hair himself. These people are very tight with their money. You can also say that they are tight-fisted, like cheapskate people. Okay, next word. შემდეგი არის, აი რა ვთქვით, ჩვენ აღწერაში თავში იგივე მეზობელი შეიძლება იყოს შენიო ბასკილო. ანუ ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ, პონტს გიშხამებს, ანუ პონტის ჩამშხამებელი, ინგლისურად არის baskill. ცოტა უფრო ფორმალურად killjoy, ანუ მოკალი სიხარულის მკვლელი. Could you please stop being such a buzzkill, dude? Man, that's a buzzkill, man. და ბოლო არის lit.
აი ეს არის გადამეტებულად მაგარი, ძალიან მაგარი. ქართულში რომ ამბობთ ხოლმე აი ასწორებსო რა, ძალიან გაასწორაო რაღაც მაგდაგვარი რა. ინგლისურში შეგვიძლია ზუსტად ეს სლენგი შეუსაბამოთ მაგ მნიშვნელობას. This is lit. მაგალითად, the party last night was so lit. თქვენ ვერ წარმოიდგენთ კიდევ რამდენი რაღაცის სწავლება მინდა თქვენთვის. ხო, მე თქვენ გითხარით, რომ სპეციალურად სლენგებისთვის და მსგავსი ლექსიკის გასაღრმავებლად PDF წიგნი მაქვს შექმნილი, რომელიც დიდი ხანია უკვე გაყიდვაშია ჩაშვებული, თუმცა მთელი ზაფხულის განმავლობაში მისი ღირებულება იქნება სულ რაღაც 30 ლარი. მხოლოდ 30 ლარი. ეს წიგნი დაგეხმარება იმუშავო და იმეცადინო დამოუკიდებლად მასწავლებლის გარეშე, თუმცა აუცილებელი მოთხოვნა არის ის, რომ არ უნდა იყო A1 დონე. ანუ თუ ხარ A2 დონე და გესმის და გააქვს საბაზისო ცოდნა ინგლისურში, ეს წიგნი ნამდვილად დაგეხმარება. იგი იქნება იმ ადამიანებისთვის, ვისაც მთავარი მიზანი აქვს, რომ ინგლისურად უფრო თავდაჯერებულად გამოხატოს მათი აზრი და უფრო ესმოდეს უცხოელების საუბარი ფილმებიდან, სერიალებიდან, რეალურ ცხოვრებაში და თავადაც ცადოს ამ სიტყვების და ფრაზების გამოყენება. თუ შეძენას გადაწყვეტ, უნდა დამიკავშირდე მეილზე, ან უნდა დამიკავშირდე ინსტაგრამზე ჩემს სასწავლო გვერდზე. ერთი თხოვნა მაქვს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის შენი აზრი. მაინტერესებს, რასთან დაკავშირებით ისურვებდი შემდეგ ვიდეოს ჩაწერას. მე ძალიან ბევრი იდეა მაქვს, თუმცა მინდა რომ ის, რასაც ვაკეთებ, იყოს შენთვისაც საინტერესო. რამოდენიმე გრამატიკული ვიდეო გვიდევს, სლენგების ვიდეო გვიდევს, ლექსიკური ვიდეოს დამატებასაც მალე და მალე დავიწყებთ. მაგრამ მაინტერესებს შენ რას ისურვებდი? დამწერე კომენტარებში. და თუ პრაქტიკა გინდა, რომ აქედანვე გქონდეს, აი ამ ვიდეოდან რაც კი სლენგები ვისწავლეთ, აი შენი ფავორიტი რომელი იყო, რომელი უფრო მარტივად დაგამახსოვრდა და მოგხვდა ყურში. მოიფიქრე რაიმე წინადადება მასზე და დამწერე ეგეც კომენტარებში. არ დაგეზაროს გთხოვ, არ დაგეზაროს. ანუ რატო უნდა დაგეზაროს, ჯერ ერთი მაგას ვერ ხვდები. აბარისთვის უყურე ამ ვიდეოს, ხო? Practice makes it perfect. ყოველთვის უმეორე შენ თავს. პრაქტიკა. Okay. So, I gotta finish my video და თუ არ გამოგიწერია ჩემი გვერდი, please, ჭირდება. შენი მხარდაჭერა. რომ ხამის 2 საათზეც და 3 საათზეც ჩავწერო ვიდეო. мотивация რომ მქონდეს, ხო ხვდები? აი ამისთვის. Okay guys, thank you for watching me and see you in next video. Bye bye.